რეალურად უნდა შევაფასოთ ის ჯგუფი, რაც ჩვენ შეგვხვდა, ძალიან რთული ჯგუფი არის. ესპანეთის ნაკრები ვიცით რა ნაკრებიც არის და რამდენად რთული არის მათ წინააღმდეგ თამაში. ძალიან ბევრჯერ ვეთამაშეთ. მე პირადად დაახლოებით 7ჯერ თუ 8ჯერ ვეთამაშეთ ჩემ კარიერის მანძილზე და ძალიან რთული მოწინააღმდეგეა. რაც შეეხება თურქეთის ნაკრებს, ალბათ და ბულგარეთის ნაკრებს, ხო, რა თქმა უნდა, ამ გუნდებთან თუ მსოფლიო ჩემპიონატზე მოხვედრა გინდა, აუცილებლად უნდა მოიგო რომელიმე თამაში. ერთი შანსი არის ჯგუფიდან გასვლის, რომ თურქეთი დავამარცხოთ და ამის გვჯერა. რეალობა ეს არის. You can imagine how the condition is. ალბათ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, როგორია გარკვეული მოთამაშეების მდგომარეობა და რამდენად განსხვავდებიან ისინი ერთმანეთისგან. ზოგმა მათგანმა ბოლო 6 კვირის განმავლობაში 6, 7, 8 მატჩი ითამაშა. ასე რომ ვიცით ისინი ფორმაში იქნებიან. ზოგი შედარებით ნაკლებად, ეს ყოველთვის ასეა სექტემბერში. თუმცა ამ შემთხვევაში ეჭვი არ მეპარება, რომ ყველა მოთამაშე, ვინც ხვალ მოედანზე იქნება, ფორმაშია და მზადაა ინტენსიური მატჩისთვის. ბევრს ვუარჯიშობთ, ხოლო რაც შეეხება ახალ მოთამაშეებს, ვინც ამ ორი თამაშისთვის მოვიწვიეთ, ისინი ნელ-ნელა ინტეგრირდებიან გუნდში. ხვალ თუ არა, მომავალში მათაც მოუწევთ გუნდს რაღაც შემატონ. თავიანთი მოტივაცია და პოზიტიური განწყობა. თუმცა ამ დროისთვის ახალი მოთამაშეებითაც ძალიან კმაყოფილი ვარ. Intensive.